დაკარგულთა ძებნა და ცხედრების იდენტიფიცირება შოვში მიმდინარე სალიკვიდაციო სამუშაოების მთავარი ამოცანა. სტიქიის ეპიცენტრში უწყვეტ რეჟიმში მუშაობს ცოცხალი ძალა და მძიმე ტექნიკა. მაშველებს ჯარს და პოლიციას მუშაობა გაუადვილა დროებით გაჭრილმა გზებმა და სტიქიის ზონასთან დამაკავშირებელმა ხიდმა. Სამუშაოებში ჩართული არიან პოლიციის დანაყოფების საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის კინოლოგთა ჯგუფი, თავდაცვის სამინისტროსა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თანამშრომლები. მოვლენების ეპიცენტრში მუშაობს დრონები და სპეცტექნიკა. ადგილზე სალიკვიდაციო სამუშაოებს კოორდინაციას უწევენ მთავრობის წარმომადგენლები. Stikiuri ubedurebis zona akhla ase gamoiqureba. Es aris kadrebi romelits stikiis mashtabebs sasaqavs. Kurortis shovi mitsastan aris gastorebuli. Adgili romelits araerti adamianis dasasonebeli iqo dges gvartsobis mier chamotanili nashali mitsa pharavs. Kurortis infrastruktura srulad ganadguda. Უკვე მეოთხე დღეა მიმდინარეობს სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები. ადგილზე მუშაობს 80-მდე მძიმე ტექნიკა და 1000-მდე ცოცხალი ძალა. კურორტ შოვში, რომელიც ზღვარცოფმა სრულად გაანადგურა, ალტერნატიული ხიდი უკვე მოწყობილია, გაჭრილია მეორე გზაც მდინარე ჭანჭახის მარცხენა სანაპიროზე. 700 მეტრიანი მონაკვეთი კალცის წლამდე უკვე მივიდა. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც კურორტზე დამსვენებლები იყრიდნენ თავს. მძიმე ტექნიკა აქ არ მუშაობს. მიწის მასაში მოყოლილ ადამიანებს ცოცხალი ძალა ეძებს. შოვის გარშემო გაჭრილია მეორე გზაც. ეს ყველაფერი კი იმისთვის, რომ ტექნიკას მუშაობის საშუალება სრულად მიეცეს. ხიდი არის უკვე მოწყობილი, ნახეთ რომ ძალიან ბევრი არის ტექნიკა ჩართული და ასევე მაშველები, ჩვენ სამხედროები მუშაობენ ძალიან ინტენსიურად, რომ იპოვონ ყველა დაკარგული პირი. ძალიან ძიმეა, რა თქმა უნდა, რასაც ახლობლებთანაც ჰქონდა მე საუბარი. თუმცა მეორე სხივაში, როდესაც ხდება მოძებნა გარდაცვლილების იდენტიფიცირება, ეს გარკვეულწილად არის, რა თქმა უნდა, მათთვის მნიშვნელოვანი, რომ მათი გარდაცვლილი ოჯახის წევრები ფიზიკურად შეძლონ მათი დატირება. ხელსგვიშლის მიწის სქელი მასა, თქვენ იცით, რომ ძალიან ფრთხილად მუშაობთ. ლოკაცია კონკრეტული, სადაც ცალკეულად მიმდინარეობს ამ ლოკაციებზე, ცალკეულად მუშაობს ტექნიკა, ცალკეულად მუშაობენ მეხანძრემაშველები და მსგავსი არის 6 ლოკაცია ამ დროს. მთელი დღის განმავლობაში დამხმარე ხიდის კონსტრუქციის საშუალებით ადგილზე შევიდა დამატებითი მძიმე ტექნიკა და ცოცხალი ძალა. სამაშველო სამუშაო იმ ადგილასაც მიმდინარეობს, სადაც კოტეჯები იყო განთავსებული და სადაც ყველაზე მეტი ცხედარი იპოვეს. საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების ერთიანი სისტემის ყველა სუბიექტი, აღმასრულებელი ხელისუფლების ყველა უწყება, სამხარეო ადმინისტრაცია, ადგილობრივი თვითმმართველობა მუშაობს სრულ კოორდინაციაში, სინქრონიზებულად იმისთვის, რომ მოხდეს ამ ურთულეს სამუშაო პირობებში დაკარგული ადამიანების პოვნა. მუშაობს ათეულობით ერთეული მძიმე ტექნიკა, 1000-მდე პირადი შემადგენლობა არის ადგილზე და გაბნეული სხვადასხვა ადგილზე ერთდროულად მიმდინარეობს ზემოთი სამუშაოები რამდენიმე ლოკაციაზე, იმისთვის რომ მოხდეს სტრაფად არსებულ პირობებში მაქსიმალურად დაკარგული ადამიანების პოვნა. მასშტაბიც არის აი გამაოგნებელი, შემაძრწუნებელი და რა ვიცი, ძალიან ძნელია უბრალოდ ესეთ ის და აი წარმოდგენაც კი უბრალოდ რა მასშტაბის კატასტროფასთან გვაქვს საქმე. უბრალოდ აი მთელი ეს მოედანი უბრალოდ აი სადაც ჩამოვიდა ეს მთელი ეს massa ეს არის უბრალოდ არანორმალური მასშტაბების, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ამ მასშტაბის კატასტროფა სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ალბათ იშვიათად შეიძლება სამე ნანახი კონდეს ან გაგონილი. რაც შეეხება მდგომარეობას იქ არსებულს, აქ არის ალბათ ეს ნომერ პირველი საკითხი ახლა ამ წუთას, რაც არის საძიებო სამუშაოები, გარდაცვლილი ცხედრების, ან იქნებ იმ ცოცხალი იყოს, ღმერთმაქნას ასე იყოს, არ არსებობს შესაძლებლობა, რომელიც არ არის გამოყენებული და აქტიურად არ მიმდინარეობს მუშაობა. ყველგან, სადაც ფაქტობრივი, ბუნებრივი, ფიზიკური მდგომარეობა იძლევა შესაძლებლობას, რომ მუშაობა მიმდინარეობდეს, სრული რესურსი, საკმარისზე მეტი ალბათ რესურსი არის მობილიზებული. ტექნიკის მობილიზება და მუშაობა საძიებო სამუშაოებისთვის მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მიერ განსაზღვრულ 7 ადგილზე. ამასთან დროებითი ხიდის მიმდებარედ გრძელდება მდინარის კალაპოტის ფორმირებისა და მჟავე წყლებთან მისასვლელი გზის მოწყობის სამუშაო. სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოში ჩართულია ჯარი. ის სრული შემადგენლობა, რაც გავითვალისწინეთ ჩვენ აღნიშნული სტიქიის აღმოსაფრთხოლად, უკვე ადგილზეა. ჩვენ გაშლილი გვაქვს საფეხმავლო ხიდი ლამზე გადასაადგილებლად. საჭიროების შემთხვევაში კიდე მოვიტანთ ანალოგიურ ხიდებს და გავშლით.
რაჭის ტექიიდან მეოთხე დღეს შემთხვევის ადგილზე ისევ იმყოფებიან ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ადგილზე არსებულ ვითარებას ეცნობიან. შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ შოვი არ არსებობს, განადგურებულია ყველანაირად, ღვარცოფით არის დაფარული, მდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, ტექნიკა მობილიზებულია, ინფრასტრუქტურის სამინისტრო ყველა შესაბამისი უწყება ადგილზეა, კოორდინირებულად მუშაობს. თვითონ ტექნიკის შეყვანას, რაც შეეხება, ეტაპობრივად ხდება, ხელისუფლება აკეთებს მაქსიმუმს ამ რთულ ვითარებაში და ამ ბედურების ფონზე, რაც სამწუხაროდ დღეს გვაქვს. ანუ სურათი არის მძიმე, ჩართულია ყველა უწყება ამ სამუშაოებში. ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს აქტიურად, 81 მძიმე ტექნიკა არის მობილიზებული და ძალიან ინტენსიური სამუშაოები ტარდება, ასევე მაშველები, სამხედროები არიან მობილიზებული. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს.